ლავრბა მკლავჭიცა და პარამკლავჭიჩი მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეებს 1.19 მილიონი ლარის პრემიას გადასცემს. მკლავჭიცა და პარამკლავჭიჩი ეროვნული ნაკრების მსოფლიო ჩემპიონატის პირველი ადგილის მფლობელებს პრემიის სახით 17000 ლარი გადაეცემათ. მეორე ადგილის მფლობელებს 8500, ხოლო მესამე ადგილზე გასულებს 5100 ლარი. რაც ეხება მკლავჭიდისა და პარამკლავჭიდის ახალგაზრდულ ნაკრებს, პირველი ადგილის მფლობელებს პრემიის სახით 5100 ლარი გადაეცემათ, მეორე ადგილის მფლობელებს 3400, ხოლო მესამე ადგილზე გასულებს 1700. პრემიას ასევე მიიღებენ მკლავჭიდის ჭაბუკთა ნაკრების პირველი ადგილის მფლობელები 3400 ლარის ოდენობით. პრემიები გათვალისწინებულია მწვრთნელებისა და სამედიცინო პერსონალისთვისაც. მკლავჭისა და პარამკლავჭიჩში მსოფლიო ჩემპიონატის მონაწილეებისთვის დაწესებული პრემიების ჯამური ოდენობა 1.921.850 ლარია. Თავრობის სუბსიდირებული იპოთეკა 2024 წლის პირველ ნახევარში 770 ოჯახს დაუმტკიცდა. ამის შესახებ ბიუჯეტის შესრულების 6 თვის ანგარიშიდან ირკვევა. იპოთეკური სასხების სუბსიდირების პროგრამა პანდემიის პერიოდში სამშენებლო სექტორის მხარდასაჭერად შეიქმნა, შემდგომ კი მრავალშვილიანი ოჯახების მხარდაჭერის პროგრამად გადაკეთდა. ოჯახებს, რომელთაც ჰყავთ 3 ან მეტი შვილი, ან ჰყავთ 1 წლამდე ასაკის ბავშვი, სუბსიდირებული იპოთეკის აღება შეუძლიათ. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით ამ პროგრამას ჯამში 4500 ბენეფიციარი ჰყავს, რომელთა სუბსიდიაზეც წლის პირველ ნახევარში 17.3 მილიონი ლარი გაიცა. საკონსტიტუციო სასამართლოში რუსული კანონის გამწესებელის ხდომა გაიმართება. საკონსტიტუციო სასამართლოში რუსული კანონის წინააღმდეგ 3 სარჩელია შესული. სარჩელი შეიტანა პრეზიდენტმა და საპარლამენტო ოპოზიციის ნაწილმა. სარჩელს ხელს 38 დეპუტატი აწერს და სასამართლოსგან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის მოქმედების შეჩერებას და კონსტიტუციის 22 და 78 მუხლებთან შეუსაბამობის დადასტურებას მოითხოვს. მესამე სარჩელის ავტორი 122 არასამთავრობო ორგანიზაცია. წარმოდგენილი კონსტიტუციური სარჩელებით სადავოდ არის გამხდარი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც ადგენს სუბიექტის უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციად რეგისტრაციის წესს და აწესრიგებს უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციის საქმიანობის გამჭვირვალობასთან დაკავშირებულ სხვა საკითხებს. კონსტიტუციური სარჩელების ავტორები აგრეთვე შუამდგომლობენ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე სადავოდ გამხდარი ნორმების მოქმედების შეჩერების თაობაზე. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში აღნიშნულ საქმეზე გამწესებელის ხდომა ხვალ 11 საათზე გაიმართება. საქმეს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუმი განიხილავს. თბილისის საქალაქო სასამართლომ შეპესი ავიატორის საავტორო უფლებებისა და სასაქონლო ნიშნებზე უფლებების დარღვევის შესახებ სარჩელზე აზარტული თამაშების ოპერატორს Sprite-ს და აჯარაბეთს 330 მილიონი დოლარის გადახდა დააკისრა. სასამართლოს გადაწყვეტილებით დადგინდა საავტორო უფლებების და სასაქონლო ნიშანზე უფლებების დარღვევა და გაუქმდა არაკეთილ სინდისირად რეგისტრირებული სასაქონლო ნიშნები, რომელიც იმავდროულად არღვევდა შეპესე ავიატორის საავტორო უფლებებს. ავტორო უფლებების დარღვევით მიყენებული ზიანის ოდენობა 330 მილიონ დოლარად შეფასდა. შეპესე ავიატორის კუთვნილი გამოსახულება და ბრენდი ავიატორი გამოიყენა Sprite-მა თავის ფლაგმანურ თამაშში, რომლის შეთავაზებაც საქართველოში ხდებოდა ონლაინ აზარტული თამაშების პლატფორმის აჭარა.com-ის მეშვეობით. ამავე სარჩელში შეპესე ავიატორმა მოითხოვა ონლაინ აზარტული თამაშების პლატფორმისგან აჭარა.com-ისგან სახელის ავიატორ და ასევე მოსარჩელის კუთვნილი გამოსახულება ულების გამოყენების აკრძალვა და უნებართვო გამოყენებისთვის ზიანის ანაზღაურება. 2024 წლის 20 აგვისტოს თბილისის საქალაქო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და მოსარჩელის ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილა. გაზის ტრანსპორტირების კომპანია, რომელიც ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული სახელმწიფო კომპანია, რეგიონებში გაზმომარაგების სამუშაოებისთვის 14 ტენდერი გამოაცხადა. აღნიშნული ტენდერების ღირებულება 59.5 მილიონ ლარს შეადგენს და მათი მეშვეობით დასავლეთ საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში გაზის განაწილების ქსელის მშენებლობის სამუშაოები უნდა განხორციელდეს. ყველაზე მეტი თანხა 14 მილიონ ლარზე მეტი თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის სოფლების გაზიფიცირების პროექტებზია გათვალისწინებული.
2024 წლის 26 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის არჩევნები გაიმართება. არჩევნების დანიშნვის შესახებ სამართლებრივი აქტი საქართველოს პრეზიდენტმა გუშინ გამოცა, რაც ნიშნავს, რომ წინა საარჩევნო კამპანია ოფიციალურად დაიწყო. 26 ოქტომბერს ამომრჩევლები 4 წლის ვადით. საქართველოს პარლამენტის 150 დეპუტატს პროპორციული საარჩევნო სისტემის საფუძველზე აირჩევენ. ამომრჩეველთა თითქმის 90% ხმას ელექტრონული საშუალებების ვერიფიკაციისა და ხმის მთვლელი აპარატების გამოყენებით მისცემს. სულ გაიხსნება 3030 საარჩევნო უბანი, მათ შორის 2262 უბანზე კენჭისხრა ელექტრონული, ხოლო 768 უბანზე ტრადიციული წესით ჩატარდება. როგორც ცესკოში განმარტავენ, დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია და საარჩევნო კანონმდებლობით გათვალისწინებული წინა საარჩევნო აგიტაციის ფარგლებში მთელი რიგი რეგულაციები ამოქმედდა. ამასთან საარჩევნო ადმინისტრაციას მნიშვნელოვნად მიაჩნია შეიქმნას დოკუმენტი, რომელიც საერთაშორისო აღიარებული პრინციპების ირგვლივ გააერთიანებს არჩევნებში მონაწილე ყველა სუბიექტს და პოლიტიკურ პარტიებს. ისინი მათ არჩევნებისთვის ქცევის კოდექსის გაფორმებას თავაზობენ. მათი თქმით, პროექტი, რომელიც 2024 წელს ევროპის პარლამენტის არჩევნებზე გამოყენებული დოკუმენტის ძირითად პრინციპებს ეფუძნება, ცესკომ შეიმუშავა და მოსაზრებების წარდგენის მიზნით პოლიტიკურ პარტიებს გაუგზავნა. კოდექსზე ხელმოწერა საარჩევნო სუბიექტების რეგისტრაციის პროცედურების დასრულების შემდეგ იგეგმება. მიმდინარე წლის 7 თვეში საბანკო სექტორმა წმინდა მოგების სახით 1.81 მილიარდი ლარი გამოიმუშავა. ეროვნული ბანკისთვის წარდგენილი 2024 წლის იანვარ-ივლისის ფინანსური ანგარიშების მიხედვით 17 კომერციული ბანკიდან 5 ზარალზე იმყოფება. მათ შორის ყველაზე მსხვილ 9.3 მილიარდიან ზარალზეა ვითიბი ბანკი, რომელმაც ოპერირება საერთაშორისო სანქციების დაწესების შემდეგ შეაჩერა და საკუთარი დეპოზიტებისა და საკრედიტო პორტფელები 2023 წლის მარტში გაასხვისა. 5.5 მილიონი ლარის ზარალზეა Silk Bank-ი, 2 მილიონი ლარის ზარალზეა Hesh Bank-ი, 791.000 ლარის ზარალი განიცადა Paysera საქართველომ. Pay Bank-ი კი 194.000 ლარის ზარალზე იყო. წლის პირველ 7 თვეში 9.9 მილიონი ლარის მოგება ჰქონდა საქართველოს ბანკს. 6.8 მილიონი ლარის მოგების მაჩვენებლით მეორე ადგილზეა TBC Bank-ი. 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში მოქმედმა კომერციულმა ბანკებმა ვალუტის გაცვლის ოპერაციებიდან 437 მილიონი ლარის შემოსავალი მიიღეს. ამის შესახებ ბანკების მიერ ეროვნული ბანკისთვის წარდგენილი ფინანსური ინფორმაციიდან ხდება ცნობილი. 2023 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ვალუტის გაცვლის ოპერაციებიდან ბანკების შემოსავალი 11%-ით, ანუ 43 მილიონი ლარით არის გაზრდილი. თვეების მიხედვით ბანკებმა ვალუტის გაცვლის ოპერაციებიდან ყველაზე დიდი 87 მილიონი ლარის შემოსავალი ივლისში მიიღეს, რაც აღნიშნულ პერიოდში მაღალ ტურისტულ შემოდინებებს და ვიზიტორების დანახარჯებს უკავშირდებოდა. ივნისში კი ვალუტის გაცვლის ოპერაციებიდან მიღებული შემოსავალი 68 მილიონი ლარი იყო. წლის პირველ 7 თვეში ვალუტის ყიდვა გაყიდვის ოპერაციებიდან ყველაზე მეტი 200 მილიონი ლარის შემოსავალი საქართველოს ბანკმა დააგენერირა. 196 მილიონი ლარის შემოსავალი ჰქონდა TBC-ს. ვალუტის ყიდვა გაყიდვის ოპერაციებიდან 10 მილიონი ლარის შემოსავალი უფიქსირდება ბაზის ბანკს. ივლისში ქართული საბანკო ბარათებით უცხოეთში 5.6 მილიონი ერთეული ოპერაცია შესრულდა. ეროვნული ბანკის მონაცემებით გასულ თვეს ქართული ბარათებით საზღვარგარეთ სულ 849.8 მილიონი ლარის მოცულობის ოპერაციები განხორციელდა. გასულ თვეში უცხოეთში ქართული ბარათებით ოპერაციების უდიდესი წილი 792 მილიონი ლარი პოსტერმინალებით, იმპრინტერებითა და ინტერნეტით განხორციელებულ შესყიდვებზე მოდიოდა, რაც შეეხება ქვეყნის შიგნით განხორციელებულ ოპერაციებს. ივლისში საქართველოში ქართული ბარათებით სულ 99 მილიონი ოპერაცია განხორციელდა, რომელთა მოცულობაც 6.7 მილიარდ ლარს შეადგენს. ამ შემთხვევაში ოპერაციების უდიდესი წილი 3.9 მილიარდი ლარი ბანკომატებზე მოდიოდა, ხოლო 2.8 მილიარდი ლარი პოსტერმინალებით, იმპრინტერებითა და ინტერნეტით განხორციელებულ შესყიდვებზე მოდის. 2024 წლის იანვარ-ივლისში საქართველოში ფულადი გზავნილების სახით 1.95 მილიარდი დოლარი შემოვიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 710 მილიონი დოლარით, ანუ 27%-ით ნაკლებია. შემცირების მთავარი მიზეზი რუსეთის ფედერაციიდან საქართველოში შემავალი გზავნილების კლება, რაც მიგრაციულ ეფექტს უკავშირდება. უფრო დეტალურად, რუსეთის ფედერაციიდან გადმორიცხვებმა წელს 367 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 827
თორმეტი მილიონი დოლარით, ანუ 49%-ით ნაკლებია. ფულად იგზავნილების სისტემების რეიტინგში ნომერ პირველი პოზიცია რუსულ ზოლოტაია კორონას უჭირავს, რომელიც არა მხოლოდ რუსეთიდან, არამედ დსთ-ს სხვა ქვეყნებიდან გზავნილების მთავარი პროვაიდერია. ამ სისტემით 2024 წლის 7 თვეში საქართველოში 463 მილიონი დოლარი გადმორიცხეს. რამდენიმე დღიანი შეჩერების შემდეგ რუსული ფულად იგზავნილების სისტემა ზოლოტაია კორონას სერვისები საქართველოში 27 აგვისტოს აღდგა. საბანკო ასოციაციის ინფორმაციით ბანკები არკვევდნენ, შეეხებოდა თუ არა საერთაშორისო სანქციები აღნიშნულ პროვაიდერს. საქართველოში ფულად იგზავნილების სისტემების სტატისტიკაში 2024 წლის იანვარ-ივლისის გადმორიცხვების მიხედვით ზოლოტაია კორონას შემდეგ RIA, MoneyGram-ი, Western Union-ი, Needle Express-ი, Kontakt-ი და Ricogram-ი ლიდერობენ. 2024 წლის ივლისში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ელექტროენერგიის გამომუშავება 1.1%-ით შემცირდა და 1525 გიგავატ-საათი შეადგინა. ამავე პერიოდში ელექტროენერგიის მოხმარება გაიზარდა 13.6%-ით. კერძოდ, საცალო სექტორის მოხმარების წლიურმა ზრდამ 12.9%-ი შეადგინა, ხოლო მსხვილი მომხმარებლების შემთხვევაში ზრდა 21.8%-ია. ამასთან, აფხაზეთის მოხმარება ივლისში წლიურად 4.3%-ით გაიზარდა. ამის შესახებ TBC კაპიტალის სექტორულ მიმოხილვაშია ნათქვამი. საინვესტიციო ბანკი ანგარიში აღნიშნავს, რომ საბალანსო ელექტროენერგიის ბაზარზე 1 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ღირებულება 5.71 ცენტს გაუტოლდა, რაც წლიურად 9%-იანი ზრდაა. ამასთან, მიმდინარე წლის ივლისში საქართველოს საექსპორტო სალდომ 228 გიგავატ-საათი ელექტროენერგია შეადგინა, რაც წლიურად 42.15%-იანი კლებაა. ძირითად ბაზარს კვლავ თურქეთი წარმოადგენს. ფელი 2024 წლის მიმდინარეობის პერიოდში ღვინის ეროვნული სააგენტო ასამდე ახალგაზრდას ღვინის საწარმოებში ოპერატორის პოზიციაზე დაასაქმებს. ისინი რთველის აღრიცხვის პროგრამაში ჩაერთვებიან, რომელიც ქვეყანაში 2013 წლიდან მუშაობს. პროგრამა ჩაბარებული ყურძნის შესახებ სრული და დაზუსტებული მონაცემების შეგროვებას უზრუნველყოფს. როგორც ღვინის ეროვნულ სააგენტოში განმარტავენ დასაქმებული ახალგაზრდების ნაწილს, ანალოგიური სამუშაო გამოცდილება გასული წლების რთველიდან უკვე აქვს. აღსანიშნავია, 2024 წელს ყურძნის საპროგნოზო მოსავალი 300.000 ტონას შეადგენს. თვალის მიმდინარეობის დროს ყურძნის გადამუშავების პროცესში ჯამურად 500-ზე მეტი ღვინის საწარმო იქნება ჩართული. საქართველოში 14 ნოემბრიდან მოსახლეობის საყოველთაო აღწერა იწყება, რომელიც 19 დეკემბრის ჩათვლით გაგრძელდება. აღწერა ორ ეტაპს მოიცავს. პირველი ეტაპი 14-დან 23 ნოემბრის ჩათვლით პერიოდში მთელი ქვეყნის მასშტაბით განხორციელდება მოსახლეობის თვითრეგისტრაცია, რაც იმას გულისხმობს, რომ მოქალაქეები თავად საქტატის პერსონალის დახმარების გარეშე შეავსებენ აღწერის კითხვარებს წინასწარ მომზადებულ ვებ-პლატფორმაზე. მეორე ეტაპი 29 ნოემბრიდან 19 დეკემბრის ჩათვლით პერიოდს მოიცავს. საქტატის მიერ მომზადებული 11,000-მდე საველე პერსონალის სპეციალური კითხვარების მეშვეობით მთელი საქართველოს მასშტაბით კარდაკარ გამოკითხავენ მოსახლეობას. რესურსების ოპტიმალურად გამოყენების მიზნით მოსახლეობის აღწერასთან ერთად დაგეგმილია სასოფლო სამეურნეო აღწერის ჩატარება, რომლის ფარგლებშიც შეგროვდება ინფორმაცია შინა მეურნეობების სასოფლო სამეურნეო აქტივობის შესახებ. აღწერის წინასწარი შედეგები 2025 წლის ივნისში გამოქვეყნდება, ხოლო საბოლოო შედეგები ხელმისაწვდომი იქნება 2026 წლის ივნისში. აღწერის შედეგად მოპოვებული იქნება უახლესი ინფორმაცია მოსახლეობის რიცხოვნობის, მისი სქესობრივ ასაკობრივი სტრუქტურის, დასაქმების სტატუსის და განათლების დონის, ჯანმრთელობის მდგომარეობის, საარსებო წყაროებისა და საბინაო პირობების შესახებ. საქართველოში წარმოებული ტანსაცმლის ექსპორტი იზრდება. ბოლო წლების განმავლობაში ექსპორტი ერთ-ერთ ყველაზე მაღალ ნიშნულზეა და მხოლოდ 2022 წლის მაჩვენებელს ჩამორჩება. კერძოდ, მიმდინარე წლის იანვარ-ივლისში საქართველოში წარმოებული ტექსტილის მასალების და ნაწარმის ექსპორტმა 17.5 მილიონ დოლარს გადააჭარბა. მაშინ, როცა 2023 წლის ანალოგიურ პერიოდში საქართველოდან 19.4 მილიონი დოლარის ღირებულების საქონელი გავიდა ექსპორტზე, რაც შეეხება რეკორდულ 2022 წელს. აღნიშნულ პერიოდში საქართველოდან განხორციელებულმა ექსპორტმა 123.6 მილიონ დოლარს გადააჭარბა. საქართველოში წარმოებული ტანსაცმლის ძირითადი ნაწილი ექსპორტზე თურქეთში გადის. მთავარ საექსპორტო ბაზრებს შორისაა პოლონეთი, ჩეხეთი, რუსეთი და იტალია.